სახელი თა მამისა თა დაძისა თა და სულისა წმინდისა თა ამინ ჩვენთან არს ღმერთი. აი დღევანდელი დღიდან დავიწყეთ სახარებების კითხვა და თვითონ დღევანდელ საკითხავებში ეწერა ასეთი სიტყვები, რომ ვინც ისმენსო ღვთის სიტყვასო და ასრულებსო, ეს ჰგავს იმ ადამიანს, რომელმაც კლდეზე ააშენა სახლი. და ვინც არ ისმენს ღვთის სიტყვას, ის ჰგავს იმ ადამიანს, რომელიც ქვიშაზე აშენებს სახლს. ესე იგი, მარტო ღვთის სიტყვის მოსმენა კი არ არის მთავარი, არამედ ღვთის სიტყვის მოსმენა მისი შესრულებისთვის არის მთავარი. და მთავარია იმისთვის, რომ ჩვენს ცხოვრებაში თუ ხორციელდება ღვთის სიტყვა, ჩვენს ცხოვრებაში თუ შეცვალა რამე იმ სიტყვის მოსმენამ, რასაც ჩვენ სახარებიდან ვისმენთ. თუ დაემსგავსა ნელ-ნელა ჩვენი ცხოვრება სახარებისეულ ცხოვრებას და თუ მარტო მოვისმინეთ, მაშინ რა წერია, რომ ქვიშაზე ააშენა სახლიდან, როდესაც იყო წყალდიდობა და იყო ქარიშხალი და წვიმა და ეკვეთა ამ სახლს, ეს სახლი დაეცა. და ვინც მოისმინა ღვთის სიტყვა და ააშენა, ესე იგი კლდეზე ააშენა ეს სახლი, არა იმის სახლს, რომ ეკვეთა ეს წყალდიდობა, ის მყარად იდგა და არ დაეცა. ანუ აქ ლაპარაკია რაზე, რომ ჩვენ როდესაც განსაცდელების წინაშე ვდგებით და ამ წუთის სოფელში განსაცდელები ყველას ექნება, ზოგი განსაცდელის წინაშე ეცემა და ზოგი მხნედ დგას. და არის კიდევ განსხვავება, ესე იგი, არის განსაცდელები მორწმუნისათვის, ვინც ცდილობს, რომ რჯულის მიხედვით იცხოვროს, და არის განსაცდელები ურწმუნოსათვის. ორივე შემთხვევაში განსაცდელები, მაგრამ ერთის განსაცდელი, ანუ ერთის ჯვარი მაცხოვნებელია და მეორეს ჯვარი შეიძლება არ იყოს მაცხოვნებელი. რატო ამბობა? ესეც სახარებიდან არის, რომ უფლის მარჯვნივაც და უფლის მარცხნივაც ავაზაკები იყვნენ ჯვარცმული, მაგრამ ერთი ცხონდა ამ ჯვრით და მეორე ვერ ცხონდა. ანუ ორივე ითმენდა ჯვარზე ყოფნას, ორივე ითმენდა. და წმინდა მამა ამბობს, ესე იგი, კაცობრიობა ორ ნაწილად იყოფა: ერთი მარცხნივ ჯვარცმულ ავაზაკს ემსგავსება და მეორე მარჯვნივ ჯვარცმულს. ორივეს განსაცდელები აქვს, ორივე ითმენს, მაგრამ ერთი სულის საცხოვნებლად ითმენს და მადლიერებით ითმენს ყველაფერ იმ თავზე მოწეულ განსაცდელებს, და მეორე ღმერთს გმობს და არ ითმენს, მაგრამ ორივე ჯვარზე, ჯვრიდან არც ერთი არ ჩამოუხსნიათ სიკვდილამდე. ორივემ ბოლომდე მოითმინა ეს, მაგრამ ერთის მოთმინება ზეცაში წაიყვანა იგი, და მეორეს მოთმინება, მეორე კი არ ითმენდა, უბრალოდ იძულებული იყო, რომ მოეთმინა, სხვაგვარად ვერც იზამდა. და ერთ-ერთი სასულიერო პირი ამბობს, როდესაც ჩვენ ლოცვაში ვზარმაცობთ, ესე იგი, აი ეს ლოცვა ჩვენთვის ერთგვარი განსაცდელია, რომელსაც ადამიანი თავის თავს უქმნის თვითონ. განსაცდელი რა არის? გამოცდის წინაშე დგომა. და როდესაც შენ საკუთარ თავს აიძულებ, რომ ილოცო, ანუ შენით უქმნი შენ თავს განსაცდელს, მაშინ ის სხვა განსაცდელი აღარ მოდის. და თუ აქ ზარმაცობ, მაშინ ამ განსაცდელის ნაცვლად, რომელსაც ადამიანი საკუთარ თავს შეუქმნიდა, მაშინ სხვა განსაცდელი მოდის, რომელიც იძულებულია, რომ მოითმინო, იმას გვერდს ვერ აულის. აი ლოცვა ან იგივე მარხვა დაუშვათ, ან იგივე ქრისტიანული სხვა ესა თუ ის ღვაწლი, რომელიც განსაცდელია ერთგვარი, ოღონდ ნებსით აღებული განსაცდელი. ადამიანი, რომელიც ამ ნებსით აღებულ განსაცდელს გაურბის, მაშინ მოდის სხვა უნებლიე განსაცდელი, რომელსაც ვერ გაექცევა, რომელზეც იმ ავაზაკივით ბოლომდე იქნება იმ ჯვარზე. მაგრამ ეს იქნება მაცხოვნებელი თუ არა, ეს კიდევ საკითხავია. არამედ იმ განსაცდელმა უნდა მიიყვანოს ადამიანი იმ აზრამდე, რომ მოდი მე ჩემით ავიღებ ამ ჯვარს, ჩემით დავადგები იმ ვიწრო
ეკლიან ძნელად სავალ გზაზე, რომელიც სასუფეველში მიდის. Და მე თუ ჩემი ნებით არ დავადგები ამ გზას, მაშინ უნებლიეთ მოვა ეს გზა მაინც განსასწელების. Და რა ჯობია რისთვის ითმენდეს ადამიანი სულის გადარჩენისთვის ითმენდეს, თუ უბრალოდ სხვა გზა არ იყოს და ამიტომ უნებლიეთ ითმენდეს. Აი მაგალითად ადამიანი ან ამ წუთის სოფელში უნდა ნანობდეს თავის ცოდებს ნებით, ან მარადიულობაში მოუწევს სინანულს, ოღონდ იმ სინანულს უკვე აღარათარი მნიშვნელობა აღარ აქვს. დაგვიანებული სინანულია და როდესაც გარდაიცვალა წმინდა არსენი დიდი, ეს მეხუთე საუკუნის დიდი წმინდანია, და ცნობილია, რომ იმდენად ნანობდა და გლოვობდა თავის წოდებს, რომ სულ უსველდებოდა ტანისამოსი და მერე წინ საფარი ჰქონდა გაკეთებული. და რომ გარდაიცვალა და გაიგო წმინდა პიმენი დიდმა, ასეთი სიტყვები თქვა, რომ ნეტარი ხარო შენ არსენიო, რადგან შენი თავი უკვე აქვე გამოიგლოვე შენ. ადამიანსო ან აქ მოუწევს ტირილი საკუთარი ნებითო, ან მარადიულობაში მოუწევს მარადიულად ტირილი. უკვე ის საკუთარი ნებით აღარ, ის სხვა გზა აღარ იქნება. მარადიული სატანჯველი არსებობს და მარადიული სიხარული არსებობს. ადამიანი ამ რეალობას ვერ შეცვლის. ადამიანმა საკუთარი თავი უნდა შეცვალოს და შეცვალოს ამ რეალობის გათვალისწინებით. თორემ ამ რეალობას ვერავინ ვერ შეცვლის, ეს ღვთისგან არის დადგენილი და ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, გვწამს თუ არ გვწამს, ვემზადებით ამისთვის თუ არ ვემზადებით, შეუძლებელია ადამიანმა მცირედით მაინც ეს რეალობა შეცვალოს. მაგრამ ადამიან შეუძლია, რომ საკუთარი თავი არამთუ მცირედით, არამედ საფუძვლიანად შეცვალოს ღვთის მადლის მოქმედებით და შემწეობით. და ადამიანმა უნდა გამოიყენოს მადლი, რომელიც მოქმედებს აღსარებაში, ზიარებაში მოქმედებს, ამის მეშვეობით იცვლება ადამიანი, როდესაც გულწრფელად ნანობს თავის ცოდვას, როდესაც აქვე ტირის ადამიანი თავის ცოდვებზე, ყველაფერ იმაზე, რაც ღმერთს აშორებს. არის ადამიანი, რომელიც ცოდავს და ნანობს, არის ადამიანი, რომელიც ცოდავს და არ ნანობს, და ამას შორის ძალიან დიდი განსხვავებაა. ესე იგი, ღმერთმა მოგვანიჭოს ჩვენ სინანული საკუთარ ცოდვებზე და ღმერთმა ჩვენი სინანულის და ჩვენი ღვთისმცნებების ცხოვრების და უპირველესად მისი მოწყალების გამო შეიწყალოს ჩვენი სულის და ჩვენი მიცვალებულების, ვინც ჩვენ ახლა მოვიხსენოთ. ერთმა დალოცული და გახარებულები გამყოფთ.